მოგესალმებით ჩემო ძირფასება და ჩემო კარგება, ჩემო მშვენიერებო. დღეს გავაკეთოთ ჩვენ ჩვეულებრივი ასეთი გაშლა, არ გაგვიკეთებია მგონი ამ არხზე ჯერ, ხო? მისი ფიქრები, მისი გრძნობები და მისი ქმედებები, რას აი ნახოთ ახლა პერიოდი აიღეთ თუ გინდათ ერთი თვის განმავლობაში. ნახოთ ახლა ჩვენ ვისთვის იქნება ეს გაშლა, აქ ჩვენ ვიცით უკვე ხო რომ მოკლე გაშლები გვაქვს, გრძელი გაშლები გვაქვს ჩვენ სხვა არხზე, ლინკი ვიდეოს ქვეშ არის და ვინც პირველად არის, იმათთვის არის ეს უფრო ინფორმაცია და მინდა გთხოვოთ, რომ გამოიწეროთ ეს არხი თუ მოგწონთ რა თქმა უნდა თქვენი ლაიქები და თქვენი კომენტარები ჩემთვის ბალზამი არის გულზე. ყოველდღე ვკითხულობ, მადლობა სულ ყველას აბსოლუტურად. რა ხდება თქვენ შორის? რა თქვენ შორის რა ხდება? თქვენ შორის ხდება რა, ღმერთო ჩემო. აქ მე მაჩვენებენ პრინციპში კაი სიტუაცია, ეხლავე გეტყვით რა კაი სიტუაცია გაქვთ. თქვენ აქ პრინციპში ხარ ეხლა რა სიტუაციაში გეტყვით. შეიძლება გაჩერებული იყოს სიტუაცია, ან ადამიანი, რომელიც არის თქვენთვის ძვირფასი, შეიძლება ეხლა ცოტა ბრძოლაში, ცოტა რაღაცა მომენტში, არჩევანზე დგახართ, ისეთ რა არის, აი აქ ვერ ვეტყვი რომ ძალიან თლად ცუდი რამე სიტუაცია იყოს რა, მაგრამ აი როგორ არის იცით, შეიძლება ეს ადამიანი, ვისაც თქვენ ერთად ცხოვრობდით, ან აპირებდით ცხოვრებას, ან შეიძლება даже ვინმესთვის შეიძლება ქმარიც იყოს, არ გამოვრიცხავ რა. მაგრამ აი ეხლა ამ წუთში ეს სიტუაცია აქ შეიძლება აქ უფრო ხანძლებ ურთიერთობაზე არის საუბარი. იმიტომ რომ ეხლა რაღაცა მოხდა თქვენ შორის გაუგებრობა, შეიძლება რაღაცა ზოგი ჭორებს აყვა, შეიძლება თქვა ზოგი რაღაცას, არ ვიცი რა, მაგრამ არის ეს მომენტი, როცა თქვა ცოტა გაქვთ რა ეს ბრძოლის თემა, მაგრამ შეიძლება даже როგორი თემა იყოს, აი აქ ბიჭი. აქ даже რა შეიძლება იყოს, იცით? ანუ ბიჭი არის, რომელიც უნდა ოჯახი რო შექმნას, მას ყავს ძვირფასი ხალი, მაგრამ შეიძლება ვიღაცები მაგას ეუბნებიან, რად გინდა ეს ყველაფერი რა. და ამიტომ ეს ბიჭი ცდილობს მაქსიმალურად დაიცავოს ეს ურთიერთობა. ეგეთი სიტუაცია შეიძლება იყოს ვინმესთვის. კი. ან თვითონ არის ბრძოლაში ეს ბიჭი, რომ თქვათ, არ იცის, თქვათ, დრო გადის და გადაწყვეტილება უნდა მივიღო და კარგვა არ მინდა ნამდვილად ამ ურთიერთობის, იმიტომ რომ ძალიან განიცდის, შეიძლება აქ ვიღაცა ვერ იღებს, ანუ თქვათ, დაუშვოთ სიტუაცია, როგორი შეიძლება იყოს, თქვათ, მინდა მოვიყვანო ეს ხალი ცოლად, მინდა ჩემთან იყოს ეს ხალი, ჩემთვის არის ძვირფასი, ურთიერთობა ჩემთვის არის ძვირფასი და აქ ეგრევე გამოდის რაინდე რა, ბიჭი არის. და ნამდვილად ეხლა, ანუ შეიძლება ოჯახი არ მიიღებს, ხო? ან ოჯახში არის რაღაცა პრობლემები დაუშვათ და მაგრამ უკვე დიდი ხანია არის ეს როგორ არჩევა, შეიძლება თვითონ კი გრძნობს თავს და ბედნიერი არის ეს და მაგრამ მისთვის არის ეს ანუ ეს ძალიან რთული სიტუაცია, როდის არის, იცით, როცა ადამიანს უყვარ ხარ, ძვირფასი ხარ, უნდა შენთან ოჯახის შექმნა, მაგრამ აი თუ არის ადამიანი, თქვა, აყოლილი საზოგადოების აზრებს, ხო? აი მაგ შემთხვევაში მაგას ძალიან უჭირს რა. იმიტომ რომ თან უკვე მაგის გარეშე არ შემიძლია, იმიტომ რომ მივეჩვიე უკვე მაგას, ხო? თან ვიცი რომ ამას არ მიიღებს, თქვა, მაგასთან არ შემიძლია მე რომ თქვა, აი კანონიერი ცოლი გავხადო და ამაზე შეიძლება გქონდეს განცდა. იმიტომ რომ აქ არის მართლა, როცა ადამიანს უნდა თქვენთან ეს ბედნიერება, რა ვიცი, აი ესეთ რამეს მაჩვენებენ დღეს. უბრალოდ აქ არის როგორ დაკარგვა არ მინდა და ეს შეიძლება ბრძოლა მასშიც მიდის დიდი ხანია რა. ანუ რა გავაკეთო რა, დაკარგვა არ მინდა, პლუს კიდე აქ თუ მოხდა რამე თქვენ შორის არასასიამოვნო სიტუაცია და თქვათ ახლა რაც უფრო გადის დრო, უფრო მეტად ადამიანი გრძნობს რომ თქვა დაკარგას, ამ დროს მართლა ძვირფასი ხარ, აქ უკვე გვაჩვენებენ ამას რა.
ეს ურთიერთობაც მნიშვნელოვანი შეიძლება არც ქონია მაგას ახლა ესეთი ურთიერთობა შეიძლება გვაჩვენოს რომ დიდი ხანია ვიყავი მე აქ თვითონ ბიჭი გამოვიდა ეგრევე სალაპარაკოთ მე დიდი ხანია ვიყავი კარგად და ბედნიერად აქ თავს კარგად ვგრუნს ყველაფერი ჩემთვის იყო აბსოლუტურად ამ ურთიერთობაში და გულო სულო და მე ძალიან აი რო გითხრათ ახლა აქ მაგას უწევდა რამეს თქვათ აქ კეთება არ ამგონია რა აი ყველაფერი მისთვის არის აბსოლუტურად მაგრამ აი ეს აქ არის რაღაცა მომენტი რომ შეიძლება აი საზოგადოების თემა ну მოდით ნახოთ ახლა ჩვენ მისი გრძნობები так მისი გრძნობები რატო მოდი ასე ვთქვათ მისი ფიქრები გრძნობები და ქმედებები. აი ნახოთ ახლა ჩვენ. ну აქ რაღაცა ტრანსფორმაციული პერიოდიც გადის, რაღაცა უნდა შეიცვალოს ეს ადამიანი შეიყვანეს სადღაც იმ მარტოობაში, რომ ეფიქრა კარგად და ბოლოს და ბოლოს მიიღო გადაწყვეტილება. ნახოთ ახლა ჩვენ აი აქ ეს ამას ავიღებ. ანუ მისი ფიქრები. იმპერატრიცა არის მისი ფიქრები, ეს ადამიანი ფიქრობს იმ ქალზე, რომელიც არის მაგისტრის ძვირფასი, რომელიც არის მნიშვნელოვანი, რომელიც აქ შეიძლება სხვაობა იყოს ასაკში. ეს არის ფიქრი შეიძლება ანუ მისი ფიქრები აი ამა ბიჭეს რომ ანუ თქვენზე კარგი კანდიდატურა საცოლეთ არ არსებობს. შანსი 0. იმიტომ რომ თქვენზე ეს ფიქრობს იმას, რომ თქვენ პრინციპში გამოცდილი ხართ. აქ არ გამოვრიცხავ, ხო გითხარით, აი აქ რაინდები ესულდა, პირველი გამოვიდა იმპერატრიცა. შეიძლება იყოს აქ სხვაობა. მაგრამ აქ როგორ და იყო სამი რაინდე, ხო, ну შეიძლება ბიჭი არის ასაკეთ პატარა. მაგრამ აქ არის როგორი მომენტი, თქვენ ხართ მის თვალში, ანუ ქალი, რომელიც აი ყველაფერი აი სრულყოფ იდეალი, აი იმპერატრიცა არის კაცის იდეალი რა, ყველა კაცს თავისი იდეალი აქვს, ხო ასეა. მაგრამ აი ამ კაცისთვის თქვენ ხართ იდეალი. მოდით ასე ვთქვათ. გრძნობები არის აი გრძნობებში რა ხდება, რაღაცა ცოტას ფიქრობს რაღაცა აკრას გულისხმობ გრძნობები. იცით როგორ არის? ანუ აქ ამ ადამიანისთვის, ანუ გრძნობებში ვერ ვყალიბდებიო, რატო ვერ ყალიბდება გეტყვის? იმიტომ რომ თქვენ ხართ თვითონ რაღაცა ადამიანი, აი ხო აქ 10-იანი პენტაკლების კი მაჩვენა, რომ ანუ ეს ქალი ისეთი ქალია, რომელიც არის ანუ ჩემთვის მთელი სამყარო, ქალი, რომელზეც მე სულ ვფიქრობ, მაგრამ ვერ გამოგიცნოთ საერთოდ თქვენ რა ვაფშე ვინ არის ეს ქალი რა? ანუ მიზიდავს არის აი გული, სული, აი თითქოს როგორი ხართ, იცით, აი რა ვიცი, მთელი სოფლიოში რომ აი ვერც ერთი ადამიანი მაგაზე უარს ვერ ეთყოდა, ეგეთი რაღაცა სიტყვები მომდეს ახლა და გრძნობები, ანუ ისევ მეუბნება აქ რომ ეს არის ისეთი ადამიანი, რომელსაც აი ნამდვილად, აი მაგის გარდა თქვა, აი მაგაზე კარგი მე არ ვიცი, კიდე ვინ უნდა შემოვიდეს ჩემ ცხოვრებაში, რომ ოჯახის შესაქმნელად. ისევ. უყვარ ხართ. უბრალოდ ვერ გამოგიცნოთ თქვენ, ანუ როგორ არის, აი აქ даже როგორი ის მომენტი არის, იცით, იმედენად შეიძლება თქვენ ახლა ნუ პრინციპში დავუშვათ ისეთი ადამიანი, რომელიც თქვათ, ნუ ჩანხართ ძალიან თქვათ, რაღაცა შეიძლება ისეთი საქმიანობა გაქვთ, რომ აი საზოგადოებაში ჩანხართ დავუშვათ და ფიქრობს, რომ ნუ ოჯახში რანაირად თქვათ ახლა, ხო, ამ დროს მაგაზე მეტად სხვა არავინ არ მჭირდება საოჯახოდ. ნუ და თუ დავუშვათ თქვენ სტატუსით უფრო მეტი გაქვთ სტატუსი ვიდრე მას იმის მიუხედავად რომ ბედნიერად და კარგად გრძნობს თავს, ეგა თქვენთან მაინც ეს მომენტი მაგასაც შეიძლება აწუხებდეს. თან პლუს კიდე რა შეეშინია აქ მერყეობა.
ანუ იცით როგორ არის, მე თვითონაც არ ვიცი ვაფშე მაგას ჭირდები თუ არა. პლუს კიდე ამ ეს ბიჭი არ არის აქ ნამდვილად თქვათ, ეხლა ცოლიანი ან რაღაცა. აქ არა, გოგოებო, თუ ცოლიანზე ფიქრობთ, ნუ არა მგონი. იმის მიუხედავად, რომ მე მაჩვენებენ. არა, გატყუებთ. აქ შეიძლება საჯარო გაშლა, შეიძლება იყოს. ნახეთ, აქ ორი ვარიანტი წამოვიდე. პირველი, შეიძლება ფიქრობს, რომ არასოდეს არ მიფიქრე მე ცოლის მოყვანა და არც მოვიყვან, ვაფშე ჩემთვის მარტო ვიქნები. აი, აბსოლუტურად არ მინდა არანაირი ცოლის მოყვანა. ჩემთვის მარტო ვიქნები, თუ ამას არ მოვიყვან, არავინ არ მინდა. და პატარა პროცენტისთვის იქნება რაღაცა მომენტი, რომ შეიძლება ფიქრობს თქვათ, რომ აი რომ იყოს ჩემი ნება, მე ოჯახიდან წამოვიდოდი და მაგასთან ვიქნებოდი რაღაცა ეგეთი მომენტი, რომ თავისუფალი რო ყოფილიყავე. მაგრამ უფრო არის ეს მომენტი, როცა ანუ აი შვილის თემა არის კიდე, გაიგეთ, რომ შეიძლება აი შვილის თემაზეც არის, თქვა შეიძლება დავუშვოთ ვერ ეზავს. ანუ არ დავუშვოთ ახლა თქვენ არ შეგიძლიათ რომ თქვა შვილი გააჩინოთ, შეიძლება ეს მომენტიც იყოს აქ რა. ნუ მაგრამ მაინც ისეთ როგორ არის, აი თქვენ შეცვალეთ ვაფშე მისი ცხოვრება, ყველაფერი შეცვალეთ აბსოლუტურად სულ სხვანაირად დაინახა სამყარო ამ ადამიანმა, სულ სხვანაირად, აი რაღაცა შეიცვალა, ეს ქალი რო შემოვიდა ჩემ ცხოვრებაში, სულ შეიცვალა ჩემი ყველაფერი. აი თითქოს გამინათა გზა, მაჩვენა რაღაცა აი ქმედება მომინდა თქვათ, ეს როცა გამოჩნდა ჩემ ცხოვრებაში, ადრე თქვათ, შეიძლება ჩემთვის ცხოვრობდი, ვიყავი რაღაცებს ვაკეთებდი, ეს რო გამოჩნდა ჩემ ცხოვრებაში, აი სულ განულდა, სულ შეიცვალა ჩემი ცხოვრება, სულ სხვანაირი გახდა. ნუ აი ესე მოგვიყვა და აი ნახოთ ახლა ჩვენ, ანუ ქმედება თუ იქნება რამე კი აქ არის მაგის ენერგია, ქმედება აუცილებლად იქნება. ნუ ჯერჯერობით როგორი ნუ ეხლა რა არის ეს რო თქვენ ყველაფერს აბსოლუტურად უყურებს, თუ რამე ზდებთ თქვენ, შემიძლია გითხრათ, აი მაგრამ ფეიკიდან. აქ არის იმენა ფეიკიდან უყურებს ეს ადამიანი, შეიძლება თქვენ იტყვით, რომ 100 წელი არც გამოჩინილა. აქ სადღაც აი სხვა აკაუნტებიდან უყურებს ეგად თქვენს რაღაცებს, იცოდეთ სურათებს ათვალიერებს, ან თქვათ შორიდან, ნუ რაღაცას ისე რომ თქვენ ვერც ნუ ვითომ ვერ ხედავთ, გაიგეთ რაღაც შემოგო მსოგმა გაიგო კიდევაც რა. და აი ეს რაღაცა რასაც იქ ხედავს, ეს მაინც აფიქრებინებს ბევრ რაღაცებს და აქ უკვე შეიძლება მოგივათ დაუშვოთ ეხლა რამე წერილი ან რამეს გამოჩნდება ეს ადამიანი, გამოჩნდება, იმიტომ რომ იქ რასაც ხედავს, ეს მაგას აი ეს შეიძლება თქვენი სურათი ან რაღაცა სიტუაცია მაგას გააკეთებინებს ნაბიჯს. და ძალიან აი ისეთ დროს, როცა ვაფშე არ ელოდებით, აი რო იტყვით, რომ არაფერი უკვე აბსოლუტურად და მაგ დროს გააკეთებს ეს ადამიანი ნაბიჯს. და ნამდვილად მაგ დროს იმოქმედებს და თქვენ ახლა აქ ნუ კი დიდი პაუზაში ზის ეს ადამიანი, აქ დიდი პაუზა არის, შეიძლება წავიდა ეს ადამიანი, არც გამოჩენილა. მაგრამ ეს ჭირდებოდა მაგას, ეს დრო ჭირდებოდა აუცილებლად, თან იყო შეიძლება იქ სადაც კარგად გრძნობდა თავს, მაგრამ აქ როგორ არის, იცით, შეიძლება თქვათ ოჯახში, სადაც დედმამის ოჯახში იყო, მაგრამ მაინც რაღაცა აი, ნუ ხო არის სიტუაცია, რომ აი კარგი კომფორტული თემაა, მაგრამ მარტო ვარ რა, აი არ მარტო ვარ რაღაცნაირად და მაგრამ აი იქ იქნება რაღაც სიტუაცია, ეს ჭირდება მაგას იმისათვის, რომ მაგან გააკეთოს რამე ახალი ნაბიჯი და მიხვდეს, რომ მე აქ კი კარგად ვარ ჩემ მშობლებთან, მაგრამ მე მინდა ეს იყოს სიყვარული, მე მინდა რომ აი ამასთან ვიცხოვრო, მე მინდა რომ ეს არის ჩემი ყველაფერი და ამაზე ვფიქრობ მე, იმიტომ რომ ეს არის ჩემი სიძლიერე, ეს არის ადამიანი, რომელიც მე მიზიდას, რომელიც მე მიგებს, რომელთანაც მე მინდა ნუ ანუ ხალი, რომელიც არის ჩემ მაგის გარეშე, მე ძალიან ცუდად ვარ. აქ ხა არ უნდა რომ დაიჯეროს, რომ შეიძლება თქვა დავკარგო საერთოდ რა ეს ხალი და იმიტომ რომ მაგას ისეთი ფიქრები აქვს, ხო გეუბნებით აქ რომ აი შიში, აი ძალიან ცუდად გრძნობ თავს, როცა
ფიქრობს იმას, რომ შეიძლება დავკარგო. ამიტომ რაღაცა სიტუაციები ისეთი შეიქმნება, რომ გამოჩნდება ნამდვილად და დაელოდით ვის პრინციპში აქტუალურია ჩემო ლამაზებო.